მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო. თქვენ იმყოფებით აროს არხზე. დღეს მინდა შემოგთავაზოთ ერთი დღის პროგნოზი. ვიდეოს წერ წინასწარ, ხვალინდელი დღისთვის. კვირის პირველი დღე, ორშაბათი დღე. ამბობენ, როგორი დღეს იქნება ორშაბათი დღე, ისეთი იქნება მთელი კვირა. მოდით ვნახოთ, ოშო ძენტაროს რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის. სხვადასხვა მიმართულებით, პირად საკითხებში, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები, ჯანმრთელობა, სოციუმში თქვენი ურთიერთობა, აგრეთვე ჩანაფიქრი, რომელსაც თქვენ გეგმავდით ორშაბათი დღისთვის. ვნახოთ აბა ეს ყველაფერი. როგორ ხედავს ოშო ძენტარო აი ამ ინფორმაციებს თქვენთვის? ოშო ძენტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ვნახოთ. შეგახსენებთ, რომ ვიდეოს წერ წინასწარ, რამდენთა ცხვალდილით მე არ მეცლება. ამიტომ დღეს საღამოს წერ ამ ვიდეოს ხვალინდელი დღისთვის. ორშაბათი დღის პროგნოზი. ოშო ძენტარო გაიშლება ორ ვარიანტად. ორშაბათი დღის პროგნოზი. ორშაბათი დღის პროგნოზი. ნახოთ აბა რა ინფორმაცია აქვს თქვენთვის შენახული ოშო ძენტაროს. რას თქვენ არიცით, მაგრამ ალბათ იცის ტარო. ნახოთ. პირადი ურთიერთობები. პირველი უკაცრავად. პირადი ურთიერთობები. პირველი ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობები პირველი ვარიანტისთვის ორშაბათი დღის პროგნოზი. პირველი ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა. თქვენი შეხვედრა ჩანს პიროვნებასთან. მაგრამ ოშო ძენტაროს ასეთ ინფორმაცია აქვს თქვენთვის პირველი ვარიანტისთვის, რომ ეს ურთიერთობა გადაიხედოს თქვენს მიერ. გადააფასოთ ყველანაირად, გადახედოთ და აგრეთვე გაიხსენოთ ყველაფერი, რაც გახსოვთ თქვენი პარტნიორიდან, ცუდი, კარგი, ყველაფერი. და აქ წინ მე არ გავუსწრებ მოვლენებს, მაგრამ იყავით უფრო ფრთხილად ამ ურთიერთობაში. ნუ აჩქარდებით, მაგისი თქმა მინდა. შემდეგ, კარიერა, ბიზნესი, ფინანსები პირველი ვარიანტისთვის. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. აქ ჩანს თქვენი წარმატებული კარიერა. მაგრამ ხიბლში ხართ. ფრთხილად იყავით. ხიბლს კარგი არაფერი არ მოაქვს. არავისთვის. თმა შორის თქვენც. არ მოდუნდეთ, არ გაზარმაცდეთ. რამდენადაც კარგად დაწყებულ საქმეს ყოველთვის სჭირდება დონეზე შენარჩუნება, მოფრთხილება. წარმატება სჭირდება შენარჩუნება, მოფრთხილება და ყურადღება. შემდეგ, თქვენი ჯანმრთელობა. ნახოთ აბა ოშო ძენტარო როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას. ჯანმრთელობა მშვენიერად კარგად, თქვენი ორგანიზმი მშვენიერად კარგად გემსახურებათ. ჯანმრთელობა მშვენიერი გაქვთ, ამაზე არაფერი არ გაქვთ საფიქრალი. ჯანმრთელობის მიმართულებით. სოციუმში თქვენი ურთიერთობა, კომუნიკაცია საზოგადოებასთან, პარტნიორებთან, ოჯახის წევრებთან. ამჯობინებთ განმარტოვებას და ამჯობინებთ ცოტა დისტანციურობას საზოგადოებისგან. თითქოს გაღიზიანებთ საზოგადოება რაღაცნაირად, უფრო განმარტოვება მოგწონთ. სიტუაცია, რომელსაც თქვენ გეგმავთ ორშაბათ დღეს. შეგახსენებთ, რომ ვიდეო იწერება წინასწარ, ხვალინდელი დღისთვის, ორშაბათი დღისთვის. პრემიერა იქნება ხვალდილით, დილის
ცხრა საათზე. ჩანაფიქრი, რომელსაც თქვენ გეგმავთ ორშაბათი დღისთვის, აბა ვნახოთ, როგორ წარიმართება ეს თქვენი ჩანაფიქრი. ნახოთ. დიდი მონდომებით ელოდებით თქვენ ამ სიტუაციას, ამ ჩანაფიქრს. ენერგიაც გაქვთ და დიდი ინტერესიც ამ ჩანაფიქრისთვის, მზადებაში ხართ თქვენ ფსიქოლოგიურად და ყველანაირად. მაგრამ რა ხდება, იცით, ერთი წამით ჩანაფიქრი. თქვენ ხართ მზად, რომ ყველანაირი ინფორმაცია მიიღოთ ამ ჩანაფიქრიდან. რამდენადაც იცით, როგორ არის, აი თითქოს უკვე დაიღალეთ თქვენ რაღაცა სიტუაციისაგან, დაიღალეთ და ანაქეთ იყოს, თქვენ თავს ეუბნებით, ანაქეთ. თქვენ მზად ხართ, რომ ყველანაირი ინფორმაცია მიიღოთ, ოღონდაც კი აი ამ გაურკვევლობიდან გამოხვიდეთ. აი ესეთი იყო ეს პირველი ვარიანტი ხვალინდელი დღისთვის. და ზოგადად ნახოთ, აბა, ზოგადად პირველი ვარიანტისთვის ხვალინდელი დღე როგორი იქნება. აი მთლიანად რომ შევაჯამოთ ეს ყველაფერი. თქვენ ცხოვრებაში შეიმჩნევა ერთგვარი შენელება სიტუაციების. რაღაცნაირად თითქოს უინტერესობა, თითქოს მოსაწყენი გახდა თქვენი ცხოვრება. თითქოს ეძებთ რაღაც სიახლეებს, რაღაცა პატარა ბავშვი რომ იყურება ფანჯარაში და აი რო უნდა რომ რაღაცა სიახლეები დაინახოს, ან ქუჩაში გასვლა რო უნდა და გაერთოს. აი თითქოს აი ესეთი რაღაცა გენატრებათ რაღაცნაირად. თუმცა წარმატება გაქვთ, ნუ დიდი წარმატება არა, მაგრამ კმაყოფილი ხართ ფინანსურად, კარიერულად. და თქვენ თავს უფლებასაც აძლევთ, რომ ცოტა წაიზარმაცოთ. მაგრამ მიუხედავად ამ წაზარმაცებისა, რაღაცნაირად იცით, გართობის ხალისი არ გაქვთ, რომ თქვენ თავს მისცეთ აი ეს განებივრების საშუალება, რომ გაერთოთ. ან წახვიდეთ მაგათ კურორტზე და ისვენოთ. აი რაღაც აი ასეთ რაღაცეების ხალისი ცოტა არ იყოს დაკარგული გაქვთ. დროებითია, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, ეს არის თქვენი განწყობის ბრალი. აი აქ და ჩანს კიდე ხვალინდელი დღის ამბები ინ და იანის ენერგიების შერწყმა. არ არის გამორიცხული, რომ ხვალ ქონდეთ თქვენ პარტნიორული ურთიერთობა, მჭიდრო ურთიერთობა შეყვარებულთან, მაგრამ კიდევ და კიდევ გეუბნებით, რომ ეს ურთიერთობა არის გადასახედი. ეს იყო ორშაბათი დღის პროგნოზი პირველი ვარიანტისთვის. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. წინ არის მეორე ვარიანტი. გარანტიას ვერ ვიცხები, რომ ყველაზე რეზონირდება ეს. რამდენადაც ჩემი არხი უკვე 5000 ადამიანმა გამოიწერა, მინდა აქვე ყველას მადლობა გითხრათ, იმიტომ რომ შეუსრულდა ჩემ არხს 5000 გამომწერი და ამისთვის გულწრფელი მადლობა, ვინც მიყურებთ, ვინც იწერთ ჩემს არხს, ვისაც გაინტერესებთ ჩემი მოსმენა. და მადლობა და მადლობა ისევ და ისევ. შემდეგ მეორე ვარიანტისთვის ხვალინდელი დღის პროგნოზი. ვიდეო იწერება წინასწარ ხვალინდელი დღისთვის. ხვალდილი დარმეცლება და ამიტომ ვწერ ახლა ვიდეოს ხვალინდელი დღის პროგნოზი ორი ვარიანტისთვის. ორშაბათი დღის პროგნოზი. პრემიერა შედგება ხვალდილით 9 საათზე. მეორე ვარიანტისთვის. პირადი ურთიერთობა, ნახოთაბა, როგორ ხედავს ოშო ცენტარო თქვენს პირადი ურთიერთობა. ხვალინდელი დღის პროგნოზი. პირადი ურთიერთობა თქვენ ჩამხართ მარტო, განმარტოვებული, ურთიერთობა დაპაუზებული.
მოგვიანი პირადი ურთიერთობა, ურთიერთობა დაბაუზებული და ამასთან დაკავშირებით ფიქრი. ამასთან დაკავშირებით ფიქრი, ვინდათ რაღაც ინტუიციურად რაღაცნაირად ამოიცნოთ თქვენი პარტნიორის ფიქრები, გრძნობები, ყველანაირად ცდილობთ. აქ ჩანს იცით როგორი რაღაცა, თქვენი პარტნიორი ამ ეტაპზე შორს არის თქვენგან, უფრო სწორად რაღაცა დისტანციაა თქვენ შორის, თქვენ ჩახართ მარტო ჩაღრმავებული ამ ფიქრებში. რასაც თქვენ ფიქრობთ, იმის ნახევარსაც კი არ ფიქრობს, იმის ნახევარ განცდებშიც არ არის თქვენი პარტნიორი, მინდა გითხრათ. ის ჩვეულებრივად გრძნობს თავს, შეიძლება ითქვას უფრო კმაყოფილიც არის თითქოს არსებული სიტუაციით. საერთოდ არ დარდობს, რაც ხდება თქვენ შორის. საერთოდ. აბა ვნახოთ თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა, ქვევნახოთ. ვენი ურთიერთობის პერსპექტივა, ეს ურთიერთობა არის გადასახედი. სასურველი აქ პერსონალურად გაიშალოს ტაროს კარტი, რომ უფრო მეტი რამე გამოჩნდეს. გადასახედია ეს ურთიერთობა, მაინცამაინც ნუენდობით ამ პიროვნებას, მესმის თქვენი გრძნობები, ვხედავთ თქვენს გრძნობებს. თქვენიცით მოვლენებს წინ არ გადავახტები. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. თქვენი პარტნიორის მხრიდან ცოტა ღალატს აქვს ადგილი და ამან არ დაგაზარალოთ. არ დაგაზარალოთ, ფრთხილად იყავით. თუმცა სამყარო თქვენს მხარეს არის. დროულად უნდა მიხვდეთ წესით, ვინ არის თქვენთვის, ვინ უფრო ერთგულია და ვინ გამოგადგებათ აი ამ საქმეში. შემდეგ, ჯანმრთელობა. ჯანმრთელობა შვენიერია, მხოლოდ ემოციური პრობლემები გაქვთ. ემოციური. გამომდინარე იქიდან, რაც ხდება თქვენს პირად ურთიერთობაში და ცოტა არ იყოს ფინანსური მიმართულებითაც. ზოგადად ფიზიკურად კარგად ხართ, მაგრამ ემოციები, ფიქრები და ფიქრები ამ ყველაფერთან დაკავშირებით. არ იცით რომელ მხარეს უშველოთ. გესმით? იმიტომ რომ პირად ურთიერთობასაც ჭირდება დახმარება, კარიერასაც ჭირდება დახმარება. ხომ გესმით? აი ორ ფლანგზე უკვე დაიბენით უკვე რომელს როგორ უშველოთ. მაგრამ იცით რა არის პრიორიტეტულად? მოდით დააყენეთ თქვენი საკითხები, რომელი უფრო მნიშვნელოვანია თქვენ შემთხვევაში. მოდით მიხედეთ კარიერას. კარიერა მოიძლიერეთ, მოაწესრიგეთ და პარტნიორს ეშველება, თუნდაც სხვა უკეთესი გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში, იმასი გააკეთეთ. ჯანმრთელობა გადასარევი, მშვენიერი ოდაც ემოციებს მიხედეთ და მომშვიდებელი მიიღეთ რამე. მიიღეთ დამომშვიდებელი, რომ აი შეძლოთ კარგად თანმიმდევრულად მიხედოთ და მოაწესრიგოთ თქვენი პირადი საკითხები და კარიერული ამბები. შემდეგ სოციუმში თქვენი ურთიერთობა, ხვალინდელ დღეს, საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა. ნახოთ აკა. საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა. ხვალ ორ შაბათს. საზოგადოებასთან თქვენი ურთიერთობა ცოტა არ იყოს, იცით როგორ არის? აი ძალიან ჩვეულებრივ ვართ ხართ ადამიანებთან, არც უსიამოვნება არ აქვთ, მაგრამ მაინც რაღაცნაირად ცოტა დაძაბულობა იგრძნობა. თვითკონტროლი, კონტროლს უწესებთ თქვენ თავს, რომ რამე არ წამოგცდეთ, რამე ვიღაცას არაკადროთ, აი რაღაც აი ესეთი რაღაცა ჩარჩოებში ხართ. თვით კონტროლს ახდენთ თქვენს თავზე. იმდენად დიდია თქვენში გაღიზიანება, აი ამ თქვენი პირადი ცხოვრებიდან, კარიერიდან, რომ მე მომწონს თქვენი მაგათად თავშეკავება, რომ ეს უსიამოვნება, რაც ხდება თქვენ ცხოვრებაში, რომ ადამიანებზე არ გადაგაქვთ. ხომ გესმით? არ გადაგაქვთ თქვენს ახლობლებზე, ოჯახის წევრებზე, აი ვინც არიან საზოგადოებაში თქვენს ირგვლივ, მათ არ ანერვიულებთ თქვენი უკმეხი გამოხტომები, თქვენი უკმეხი სიტყვებით და ლაპარაკით. იქიდან გამომდინარე, რომ აი ესეთი პრობლემა გაქვთ. ეს მაგალითად ბევრს არ შეუძლია. ბევრს არ შეუძლია. ზოგს გამოაქვს ხოლმე გარეთ ეს ოჯახური პრობლემა და აი სხვებთანაც უკმეხად იქცევა და უხეშად იქცევა. ესმით? ენერგოვამპირებად გადაიქცევიან ხოლმე.
ხო, ეს რაც შეეხება სოციუმში თქვენს ურთიერთობას. ეხლა ხვალ ორშაბათი დღისთვის რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული სიტუაცია, დიალოგი იქნება თუ რაც იქნება, ნახოთაბა, როგორი იქნება ორშაბათი დღე თქვენთვის. ვიდეო იწერება წინასწარ. დღეს კვირა, საღამოა და დღეს ვწერ ყვალინდელის ვიდეოს, ყვალინდელი დღისთვის, იმიტომ რომ ყვალდილით არ მეცლება. პრემიერა შედგება ხვალ დილის 9 საათზე. ეხლა ვნახოთ ორშაბათ დღეს თქვენ რასაც გეგმავთ, ყვალინდელ დღეს რასაც გეგმავთ, ხო? ვნახოთ აბა, ვნახოთ როგორ წარიმართება ეს დიალოგი, იქნება შეხვედრა, იქნება თუ ახალი საქმის წამოწყება, იქნება თუ აი რაც იქნება, როგორ წარიმართება, ვნახოთ აბა. ვნახოთ. ცხოვრებაში რაღაცა მთავრდება, ჩემოკარგო და რაღაცა იწყება ახალი და კარგი. მოგზაურობას აგრძელებთ, მოკლედ, რა თქმა უნდა, სანამ ცოცხლები ვართ, ჩვენ ყოველთვის გვაქვს შანსი, რომ ახალი რაღაცა დავიწყოთ ჩვენ ცხოვრებაში, ყოველთვის. და ეს ასეც უნდა იყოს. ახალის დაწყების ინტერესი ადამიანმა არ უნდა დაკარგოს. თუ ეს ინტერესი აღარ აქვს ადამიანს, მაშინ უნდა ჩათვალოთ, რომ ყველაფერი დასრულებული და დამთავრებული. ამიტომ, ნუ დაიყენებთ სულში ზამთარს. ყოველთვის უნდა ქონდეთ გაზაფხული, რაღაცა სიახლე, რაღაცა ინტერესი, კრეატიულობა გამოიჩინეთ. მართლაც ხვალინდელი დღე თითქოს აი რაღაცის დასაწყისია, რაღაცას გეგმავთ, რაღაცა ახალს გესმით, რაღაცა ახალს გეგმავთ. გაქვთ დიდი შანსი, დიდი პოტენციალი, რომ ახალი რაღაცა დაიწყოთ. ეს ეხება როგორც პირად ურთიერთობას, ასევე კარიერას. ძალიან კარგი კარგი ამოვიდა. შეიძლება გაჩვენოთ კიდევაც და შეგიძლიათ დასკრინოთ და შეინახოთ და თუ გინდათ ჩაუღმავდით ამ სათითაოდ, ამ ნუ ცოტა რთული არკანები კია და გასარკვევად ცოტა ძნელი აღსაქმელად უფრო სწორად. მაგრამ მენდეთ სიტყვაზე, რომ ეს სამი არკანი, როგორც აი თქვენ ცხოვრებაში რაღაცა სიახლეებისთვის, თქვენი პოტენციალი არის საკმაოდ დიდი, ენერგიებიც გაქვთ ამისთვის და ინტერესი, რაც თავარია, და როიტყვენ მოგზაურობა გრძელდება და დანარჩენი უკვე თქვენს ხელშია, თქვენი ბედი. ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, როგორც ჩვენი დიდი ჩარლი ჩაპლინი გვეუბნებოდა. ასე რომ, აბა თქვენ იცით, როგორ წარმართავთ თქვენს ცხოვრებას, ეს უკვე თქვენს ხელშია, თქვენი ჭკუაგონების ხელშია. აი ესეთი იყო ხვალინდელი პროგნოზი ჩემოკარგებო ორ ვარიანტად და ნორმალური მშვიდობიანი ინფორმაცია იყო, მინდა გითხრათ, არ დამძაბა ყოველ შემთხვევაში. თქვენც გმაყოფილი ხართ, დარწმუნებული ვარ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ინფორმაციის სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენთვის, ტაროსთვის. ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც ტაროლოგისთვის და ტაროს არხის განვითარებისთვის. კიდევ და კიდევ ერთხელ მადლობა 5000 გამომწერისთვის. გამოიწერეთ ტაროს არხი და ვაგრძელებთ მუშაობას ტაროს არხიდან. აი ასეთი ტაროს საჯარო გაშლებით. გამოიწერეთ ტაროს არხი, რომ გქონდეთ შანსი ნახოთ აი ესეთი ვიდეო გაშლები, აგრეთვე პირდაპირი ჩართვები. შეგახსენებთ, ვისაც პერსონალურად ტაროს კარტის გაშლა მოესურვება, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 343. ვიმეორებ, 599577 343. WhatsApp-ი, Viber-ი, Messenger-ი, Skype-ი, შეგიძლიათ აი ამ 4 აპლიკაციაში მოხდეს, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, რომელიც გაწყობთ, რომელი აპლიკაციაც გაწყობთ, ვიდეოს არით დაგირეკავთ და ასე შედგება ჩვენ შორის კონტაქტი. თქვენ დასვათ შეკითხვებს ტაროსთან და მიიღებთ ინფორმაციას ინდივიდუალურად იმ შეკითხვებზე. მე ვიქნები შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. გისურვებთ ბედნიერებას, ჯანმრთელობას, კარგად ყოფნას და ბედნიერ
ორშაბათ დღეს. მომავალ შეხვედრამდე ჩემო კარგებო და ღვთის ფარველობა ქონოდეთ.